იყო. Საკვების, მედიკამენტების, სამედიცინო დახმარებისა და პენსიის გარეშე დარჩენილი მოსახლეობა ახალგორიდან საქართველოს ხელისუფლებას შველას თხოვს. ნელი სიკვდილი ასე აფასებენ შექმნილ ჰუმანიტარულ კატასტროფას უკანონო იზოლაციაში მოქცეული მოქალაქეები. საოკუპაციო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვარი 131 დღის წინ დახურა. ამ დროის განმავლობაში დაგვიანებული მკურნალობის გამო რამდენიმე პაციენტი გარდაიცვალა. აქტიურობისკენ და საერთაშორისო ჰუმანიტარული მისიების ჩართვისკენ მოუწოდებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას უფლება დამცველები. მათი თქმით, უმწვავესი კრიზისი ახალგორში საქართველოს ხელისუფლებას არც მთავრობის და არც უსაფრთხოების საბჭოს ხდომაზე არ განუხილავს. ეს არის ნელი სიკვდილი. ახალგორელების ნელი სიკვდილი. იზოლაციის 131 დღეს ახალგორში ამბობენ, რომ მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე უკვე ყოველდღიურად საფრთხეშია. ჩაკეტილი გზების პირობებში ადგილობრივებს ზამთრის ცივი დღეების გადატანა სულ უფრო უჯერთ. ახალგორში მცხოვრები თამარ მიარაყიშვილი გვიყვება, რომ საკვები პროდუქტები და მედიკამენტები უკვე დეფიციტშია, რის გამოც ფასები სამჯერ ან ოთხჯერაა გაზრდილი. ვერ იღებენ პენსიებს, ვეღარ იხდიან კომუნალურ გადასახადებს. საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლას ვერც მძიმე დაავადებების მქონე პაციენტები ახერხებენ. დედამ რამდენიმე წლის წინ ონკოლოგიური ოპერაცია გადაიტანა და ყოველ თვე დედა სისხლს იკონტროლებდა, გულთან დაკავშირებულ პრობლემებს იკონტროლებდა თბილისში ექიმებთან. წამლებს თბილისში ყიდულობდა ექიმი დანიშნოს, რომელიც აქ ან არის შოვება, ან არის სამჯერ ძვირი. მე მყავს ბიძა, რომელიც უკვე აგვისტოს თვიდან ვერ მიდის გეგმიურ ქიმიოთერაპიის კურსზე და მხოლოდ ბიძა ჩემი არ არის ასეთ მდგომარეობაში. აქ ბევრი ადამიანია, რომელსაც სჭირდება ქიმიოთერაპიის კურსი. ახალგორელები საქართველოს ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვენ. აფრთხილებენ, რომ თუ უახლოეს მომავალში კონკრეტული გადაწყვეტილებები არ იქნება მიღებული, ასეთ პირობებში ადამიანები უბრალოდ დაიღუპებიან. რამე უნდა გვიშველოთ და დაგვეხმაროთ და მხოლოდ განცხადებებით, რომ ჩვენ ვაცნობეთ საერთაშორისო საზოგადოებას, ამით ვეღარ მოგვატყუებს ხელისუფლება. არ ვიცით, რამე ნაბიჯი უნდა გადადგას. ერთ ადამიანს, ერთ ოჯახს ვერ ნახავთ, რომ არ ჰქონდეს სტრესული ფონი მომატებული და აი ნერვული აშლილობა არ მინდა თქვა. დედაქალაქში ჩამოსასვლელად ერთადერთი გადმოსასვლელი სინაგურის გზა, რომელიც ტყეში გადის. ადგილობრივები გუყვებიან, რომ ზამთრის პირობებში მგზავრობას 9 საათი სჭირდება და რთული მარშრუტის გამო არც ისე იაფიღირს. სინაგურის გზით სარგებლობაც მხოლოდ იმას შეუძლია, ვინც დე-ფაქტო მთავრობისგან სპეციალურ საშვს მიიღებს. ზუსტად ეს საერთო საშუალო, როცა იყო დაშვებული, როცა ვთქვათ ძიმი ავადმყოფს ან პენსიონერს აქ ჰქონდა უფლება აქ გადმოსვლის, კონკრეტული საბუთების შედგენას დაჭირდა რამდენიმე დღე, კვირა და გამოიწვია ისო ადამიანი, როცა გადმოიყვანეს უკვე 17 დეკემბერს, ადამიანი გარდაიცვალა, იმიტომ რომ დაგვიანებული იყო გადმოყვანა. პრინციპში ვისგან ვისთანაც ჩვენ კონტაქტი გვაქვს, არ აქვთ არაფრის იმედი, იმიტომ რომ უკვე საბაზისო ადამიანურ საჭიროებებზეც კი აქვთ შეზღუდული წვდომა, მათ შორის მედიკამენტებზე, საკვებზე აღარ არის საუბარი, სამედიცინო სერვისებზე და რეალურად ამ 4 თვის მანძილზე რაღაც ზოგადი განცხადებების მიღმა ჩვენ რეალურ ნაბიჯებს ვერ ვხედავთ, საერთოდ რა გეგმა აქვს ხელისუფლებას. უფლება დამცველები, რომლებსაც ახალგორელებთან მუდმივი კომუნიკაცია აქვს, საქართველოს ხელისუფლებას გააქტიურებისკენ მოუწოდებენ. მიაჩნიათ, რომ მთავრობა საერთაშორისო პარტნიორებთან და ჰუმანიტარულ ორგანიზაციებთან სათანადოდ არ მუშაობს, საიმისოდ, რომ იძულებით იზოლაციაში მყოფი მოსახლეობის ძიმე საცხოვრებელი პირობები შეიცვალოს. ახალგორი მთლიანად დაცლის პირას არის, ის ადამიანებიც კი ვინც იქ არის დარჩენილი დგანან უკიდურესი პრობლემების წინაშე. ამიტომაც არის აუცილებელი, რომ ხელისუფლებას ჰქონდეს კონკრეტული გეგმა მსგავსი კრიზისების დროს, თუ რა უნდა მოიმოქმედოს. მე ვხედავ, რომ სამწუხაროდ არათუ გეგმა არ აქვს ხელისუფლებას ამ დროს კრიზისების მართვის, არამედ მთავრობის ხდომაზე არც განხილულა ახალგორის თემა ბოლო პერიოდში. თუნდაც ის, რომ მოსახლეობას გარკვეული ფინანსური დახმარება გაეწიოს იმისთვის, რომ მათ შეძლონ თუნდაც ზამთრის პერიოდში ცხოვრების ელემენტარული პირობების შენარჩუნება. მართველ გუნჯი კრიტიკას არ იზიარებენ და ირწმუნებიან, რომ ახალგორელების დასახმარებლად და საოკუპაციო რეჟიმთან მოსალაპარაკებლად ყველა საერთაშორისო რესურს იყენებენ. ჩვენ ერთის მხრივ ჩართული იყოს მთელი საერთაშორისო საზოგადოება, მეორის მხრივ სხვადასხვა გზებით საშუალებებით ვცდილობთ, რომ კრემლს შევაგნებინოთ, რომ პოლიტიკა ერთია, მაგრამ არიან კიდე ადამიანები, რომელთა ჯანმრთელობა, სიცოცხლე არის შეუფასებელი. არა, ფასი არა აქვს, არის შეუფასებელი.
ამიტომ ამ ნაწილში მაინც შეძლონ ადამიანობა გამოჩნდა. ასე დროს ჩვენ ყოველთვის საერთაშორისო თანამეგობრობას ვაყენებთ საქმის კურსში. ეს არის ამ ეტაპზე ჩვენი მთავარი ბერკეტი, ძალა რითიც შეგვიძლია ჩვენ ვიმოქმედოთ. Საოკუპაციო რეჟიმის დეფაქტო მთავრობამ ახალგორიდან საქართველოს ხელისუფლების კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსასვლელები 4 სექტემბერს ჩაკეტა. ის საქართველოს მთავრობას ულტიმატუმს უყენებს და წნელისის საგუშაგოს გაუქმებას მოითხოვს. იზოლაციის შედეგად 4 თვის განმავლობაში არასათანადო და დაგვიანებული რეაგირების გამო რამდენიმე მძიმე პაციენტი გარდაიცვალა.